საქართველოს პრეზიდენტი. ღვთისა და ერის წინაშე ვაცხადებ. Და მე როგორც არის, როგორც საქართველოს პრეზიდენტის სპიჩია. როდიდან ფიქრობდა პირველ ქალ პრეზიდენტობაზე და ნამდვილებით ამის თქმა არ შემიძლია, თუმცა გონივრულ ეჭვს გამოთქვა. ვინ იქნება პრეზიდენტი? სააკაშვილი, ზურაბიშვილი თუ ვინმე სხვა? ამას ნიშნობა არ არის. ფიქრობ, პირველად მაშინ დაუშვა ეს სავარაუდო მომავალი. მით უმეტეს, რომ ვარდების რევოლუციის მერე სახელმწიფოს მედეორგანიზაციის პროცესში ის 1921 წელში საქართველოს ემიგრირებული ხელისუფლების პირველი შთამომავალი იყო, ვინც სააკაშვილმა ფრანგულ დიპლომატიას ჩამოაშორა და საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრად დანიშნა. ეს არის განსაკუთრებული ქართული ოცნების წარმოადგენელი თაობა. აი, ქართული ოცნების აღსრულება არის გაბატონ სალომეას საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრად დანიშნა. სალომე ზურაბიშვილის წინაპრები და ქართული ოცნება მომავალშიც გამოადგება, თუმცა მანამდე დემოკრატიული წყობილების წინააღმდეგ მიმართულ ნაბიჯს. მესამე პრეზიდენტსა და მეექვსე საგარეო საქმეთა მინისტრს შორის ჩაომა კატამ გაერბიდა. ოფიციალური ვერსიით მიზეზი პარლამენტის პოზიცია გახდა. დეპუტატები მას სამინისტროს არასწორ მართვაში და ელჩებთან ნაკლებ კოორდინაციაში სდებდნენ ბრალს. ამიტომ მაშინ მოარულ ხმებზე თითქოს საგარეოში კადრები ნეპოტიზმით ინიშნებოდა, ან თითქოს საგარეო ში მართველი პარტიის კადრების დანიშნვაზე ვარ თქვა, აღარ გავამახვილებ ყურადღებას. ფაქტი ერთია, წყენა დიდი იყო. და მე დღეს მინდოდა ეს შეხვედრა თქვენთან, რომ სოფლიო დაინახოს, რომ საქართველოში ქაჯები კი არ მოდიან, ქაჯები მიდიან. მაშინ ვარდების რევოლუციის მერე ყველაზე ხალხმრავალი აქცია გამართა და სალომე ზურაბიშვილმა ოფიციალურად განაცხადა, რომ დიპლომატიური საქმიანობიდან პოლიტიკაში და ოპოზიციაში მიდიოდა. თუმცა პირველი ეფექტი ვერ გამოიყენა და პოლიტიკური რეიტინგი ვერ დადო. მონაწილეობა მიიღო ყველა საპროტესტო აქციაში, მათ შორის 2007 წლის ნოემბრის აქციებში, რა დროსაც ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებამ პირველი დიდი ნაბიჯი გადადგა უკან დემოკრატიული განვითარების გზიდან. ავტოკრატიული სისტემების თუ არა ნეოტოტალიტარული სისტემების მეთოდი, რომ ვინც ჩვენთან არ არის, არის აგენტი, არის მოღალატე, ვიღაცა სხვის მსახურობაში არის, ეს არის მოძველებული მეთოდი, რომელიც დღეს საქართველოში ვეღარ გადის, ვერც საზოგადოებაზე და ვერც ხადი არის ოპოზიციაზე. თუ იმაზე არის ლაპარაკი, რომ ამ ოპოზიციაში იყოს სხვადასხვა ხალხი, სხვადასხვა წარმოშობის, სხვადასხვა идеологиის, შეიძლება სხვადასხვა სოფხედველობის, ეს ცხადი არის. ჩვენ ყოველთვის არ დავგვიმალავს ესა. ჩვენ ვთქვით, რომ იზოლებისგან ვიყავით ერთად, იმისთვის რომ მივახციოთ არჩევნებამდე. დემოკრატიის ამ უკუსლისთვის მაშინ ხელისუფლებამ კონკრეტულად აგო პასუხი. გადადგა მიხეილ სააკაშვილი, დაინიშნა ვადამდელი საპრეზიდენტო არჩევნები. მე როგორც ამ ქვეყნის პრეზიდენტი ვიღებ ამ გადაწყვეტილებას და მას ეს წინადება, რომ თქვენ სამჯავროზე გამოიტანო თქვენი ნდობა, თემი მანდატი და მივიღოთ თქვენგან სრულიად კონკრეტული არდაჭერა იმისათვის, რომ გავაგრძელოთ ის აღმშენებლობა და რაც თავარია ქვეყნის გაძლიერება და ქვეყნის დაცვა შევძლოთ სათანადოდ და თელ მსოფლიოს დავანახოთ. რომ ქართველი ხალხი არის ერთიანი, ქართველ ხალხს უნდა მომავალი და ქართულ ხალხს ექნება აუცილებლად მომავალი მიუხედავად ყველანაირი ხრიკებისა და მიუხედავად ყველანაირი არევის ცდილობებისა. მოითხოვეთ ადრეული არჩევნები და მიიღეთ კიდევ უფრო ადრეული არჩევნები და აკაკუნებ დემოკრატიის კარზე. დემოკრატიის კარი ღია. შესაძლოა მაშინ სალომე ზურაბიშვილმა ერთი გაფიქრება გაიფიქრა, გაერთიანებული ოპოზიციის ერთიანი საპრეზიდენტო კანდიდატი ვიქნებიო, თუმცა ამაოდ. მაშინ შიდა ოპოზიციური კლევით დადასტურდა, რომ ყოფილ დიპლომატს პოლიტიკური რეიტინგი არ ჰქონდა და იქაც აუცაიდერი იყო. მაშინ ფსონი ლევან გრეჩიხაგაჩეჩილაძეზე გაკეთდა. შეგინებას და დაგინებას შორის არის განსხვავება. ამას წინათქვით და კვირისპალით რა. შეგინება რა არის? შეგინება არის შენიო რო ეტყვი და დაგინება არის ამისი რო ეტყვი რა. მე ვთქვი ამისი რა დღეში ჩაგვაგდოთ ხო რა და სწორე ვიყავი რა და ანუ არ შეგიგინე რა. მე ტელეფონში და მიკროფონში არ ვიგინები. მე ვიგინები როცა ადამიანს თვალებში უყურებ, აი მაშინ.
ეგარჩიონები ოპოზიციამ წააგო. იყო ეჭვები რომ გაყალბების ფონზე, თუმცა იმავე წარმატებით იყო ეჭვები რომ წაგებული არჩევნების მერე საპროტესტო აქციები ძმებმა გაჩეჩილაძეებმა ხელისუფლებისგან კონკრეტული თანხის სანაცვლოდ დაშალეს. თავიდანებით გაყალბებას ჩვენ ვითხოვთ მეორე ტურს. ეს აქცია არ დამთავრდება, იქნება პერმანენტული, სანამ ორი მოთხოვნა არ იქნება შესრულებული. ეხლა სააკაშვილის და ბურჯანაძის გასაგონად ვიძახი. მე თქვენ შემოგაკლავთ თავს. სანამ არ ვამკლავთ, არ გავჭერდები. არა. ლევანი ახლა ცოცხალია და ცოცხალი იყო მაშინაც, როცა ამ სიტყვებიდან რამდენიმე თვეში საპარლამენტო არჩევნები ჩატარდა. იმ საპარლამენტო არჩევნებში სალომე ზურაბიშვილიც მონაწილეობდა საკუთარი პარტიით საქართველოს გზა. იმ არჩევნებში მან 2%-იც ვერ აიღო და ისევ ოპოზიციურ გაერთიანებაში შევიდა. ისევ აქციები და ზურაბიშვილის უკვდავი სიმღერა. შმაქსთა დიალოგი მაინც შედგა. ხელისუფლება ოპოზიციას იმ დროისთვის შინაგან საქმეთა სამინისტროს ახალ შენობაში შეხვდა, თუმცა არც ამ შეხვედრას ჩაუვლია სააკაშვილსა და ზურაბიშვილს შორის განსაკუთრებულად თბილი დამოკიდებულების ფონზე. თქვენ იყავით იმ მისტიურ შეხვედრაზე შინაგან საქმეთა სამინისტროში. გაერთიანებული ოპოზიცია და იქიდან სააკაშვილი. ხელი. ერთ დროს სააკაშვილის ფავორიტი ხელის არ ჩამორთმევა რომ წენად დარჩა, შემდეგ იუმორისტულ გადაცემებშიც კი გაიხსენა. იმ დღის ანეკდოტები მან ნამდვილად არ მახსოვს, იმდენად შოკში ვიყავი მისი შემოსვლის და გასვლის, რომ ნამდვილად არ მახსოვს ანეკდოტები. რა ვიცი, რა გავიხსენო. და არიდა ადგილები, თქვა რომ თქვენ იქნებითო ქალაქის მერიო, თქვენო პოტენციაშიო, ხედავთო პრეზიდენტათო, თქვენ ალბათ პარლამენტშიო. და რამდენი იყავით? ჩემზე უკვე გაუჭირდა და თქვა რომ ეს ამრევი არისო. მეორე მიხვედით და თქვენ არ შეგხვდათ თანამდებობა ფაქტიურად. აი ნახეთ. საინტერესო როლი არის ხათაშის ამრევის როლი, ძალიან საინტერესო. და საჭირო. აუცილებელი. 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 მომავალ პრეზიდენტად ვის მოიაზრებდა? ირაკლი ალასანი. მერად გაჩეჩილაძეს. ანეკდოტიც ეგ მოყვა ალბათ. ასე ამრევის როლით გავიდა მაშინ ქალბატონი სალომე ქართული აქტიური პოლიტიკიდან, თუმცა სანამ გავაგზელებ კიდევ ერთი ნაწყვეტი იუმორისტული შოუდან. თქვენ გაქვთ ბევრი წიგნი დაწერილი, ფაციალებით მეტი ვიდრე ნებისმიერ სხვა ქართულ პოლიტიკოსს. ერთ-ერთი წამი კიდევ ვაპირებ. წავიკითხე, ერქვა საქართველოს კენ. და ეხლა რას აპირებ? უკან საფრანგეთის კენ ხარ? არ ვაპირებ არც მოსკოვის კენ და არც საფრანგეთის კენ, რაც არ უნდა მიბიძგოთ, რომ დაბრუნდი, დაბრუნდიო იქითკენ. ანუ ეხლა წეთ საქართველოსში. ეს არის ყველაზე რთული ხოთაშორის. ალბატონო პრეზიდენტო, არა, პირიქით. მაშინ ერთ-ერთ არგუმენტად დასავლეთში მყოფმა რუსულმა ლობმა სწორედ თქვენი წიგნიდან ციტატა მოიტანა. შემდეგ ჰააგის სასამართლომ ყველა წინა სპეკულაციას წერტილი დაუსვა, როცა თქვა, რომ საქართველოს ომი არ დაუწყია და იქნებ ღირდეს ახლა მაინც გადახედოთ ამ პოზიციას. სადაც არ უნდა გათხარო, ყველგან შეგიძლია გათხარო. ცოტა ჟურნალისტებმა ტვინიც გაანძრიეთ და დაჩაიხედეთ, სად არის, რაც ყველაფერი ერთად უნდა შევწყვათ და არა ვარ კათოლიკე, ვარ მართლმადიანი, მაგრამ
2008 წლის ომზე ამ განცხადების გარდა კიდევ ბევრი. ვსუბუქოთ, რომ თქვათ, უცნაურობა ვიხილეთ სალომე ზურაბიშვილის საპრეზიდენტო კამპანიის დროს, როცა დამოუკიდებელ კანდიდატად, თუმცა ქართული ოცნების ღია დაუფარავი და როგორც რომ აჩვენა მომავალში დასაყვედრებლად გაწეული მხარდაჭერით ჩაიარა. მაგრამ დაყვედრებამდე მილიარდელი ჭორვილიდან ზუსტად იგივე საკითხით ამაყობდა რითიც თავის დროზე სააკაშვილი. შეიძლება ჩემი აზრით იდეალური კანდიდატი სალომე ზურაბიშვილი. მე არ ვიცი ახლა რაღაც კლიპებს კიდევ ამზადებს, ყველაზე სტრემლები მომდის. ეს ჩვენი ისტორია, რომელიც მე მიყვარს. მის ენას და აქცენტზე როგორ ბედავენ და აკეთებენ პირიქით. მე ვიხსენებ ძველ ქართულს. ნახეთ, აბა, სალომეს დედა დაიბადა საფრანგეთში, დედაც კი. აბა ნახეთ, სალომეს მამამ საქართველოს მოქალაქეობაზე უარი არ თქვა და ვერ მიიღო საფრანგეთის მოქალაქეობა. ეს არის ის, რაზეც ჩვენ დგავართ, ეს არის ჩვენი იდენტობა. ეს ხალხი ვართ ჩვენ. აი ეს არის, რასაც ხედავთ, მე ქალბატონი, მე ევროპელი, რა ჩვენ გვინდა. ვინც მისი ხასიათი იცის და თუ აქვს იმის განცდა, რომ ჩვენ ავირჩიეთ, ვითომ დამოუკიდებელი კანდიდატი არ არის ეგრე. აბსოლუტურად დამოუკიდებელი კანდიდატია, თავისი ხედვები აქვს, თავისი პრაქტიკა აქვს, გამოცდილება აქვს, გემოვნება აქვს ძალიან კარგი. ეს არის ის, რაც გააკეთა ქართულმა ოცნებამ, რაც გავაკეთეთ ჩვენ. თითქოს წინასწარვე აშკარად იცოდა რუსმა ოლიგარქმა, რომ რთული ხასიათის იყო ზურაბიშვილი. არადა როცა ეს ხასიათი გამოავლინა, ქართული ოცნება აშკარად ნაწყენი დარჩა. თუმცა დიდწყენამდე ზურაბიშვილმა მისი პოლიტიკური კარიერის კიდევ ერთი საბედისწერო ფრაზა თქვა. არა და არასოდეს. მე არ დამშვიდები. არ დამშვიდები ლეკმო ივანიშვილის. რას? ლეკმო ივანიშვილის. ამ ფრაზის გაგებისას შესაძლოა სააკაშვილმა ინანა ხელისუფლების ზენიტში მყოფის მაშინდელი პოლიტიკა ნულოვანი რეიტინგის ოპოზიციასთან მიმართებაში. შესაძლოა არც. თუმცა ზურაბიშვილსაც შეეძლო გახსენებოდა მისი არაერთი ფრაზა თუ საქციელი, რომელიც შემდეგ იმედგაცრუებაში გადაიზარდა. პოლიტიკური წინდაუხედაობის გამო ქართული შიდა პოლიტიკა მუდმივად შავოთახში შავკატაზე ნადირობას გავს. სალომე ზურაბიშვილმა ქართული ოცნებისგან განსხვავებით უკრაინაში სრულმასშტაბიანი ომის დაწყების შემდეგ ერთი შეხედვით დიდი მეტამორფოზა განიცადა. ქართლის პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი მოგმართოს. მე ვდგევარ დღეს იქ, სადაც საქართველო უნდა იდგეს. პრეზიდენტ ზელენსკის სკვერში, უკრაინის სკვერში. ეს არის ჩვენი კულტურის, ტრადიციის ღირსება, ქართველი ერის ღირსება, რომ ჩვენ ვიდგეთ იქ, სადაც იბრძვის ჩვენი მეგობარი ქვეყანა თავისუფლებისთვის, დამოუკიდებლობისთვის, ევროპული მომავლისთვის. ჩვენს იქ ავართ, ჩვენს იქ ვიქნებით და მინდა რომ აქედან გადავწე პრეზიდენტ ზელენსკის ჩემი თანადგომა, თქვენი თანადგომა და თქვენ ხართ ის ხალხი, რომელიც წარმოადგენთ დღეს საქართველოს ღირსებას. თუმცა მაშინ რუსთაველზე ძირითადად ის ხალხი იდგა გავრილოვის გამო რამდენიმე წლის წინ, რომ არ ბევდნენ და თვითონ იქვე ფაქტიურად პარლამენტის უკან სალობიე ბიაში ვახშმობდა. მან ყოველგვარი მიკიბი მოკიბვის და ყოყმანის გარეშე დაიჭირა უკრაინის დასავლური ცივილიზაციის და შესაბამისად ქართული საზოგადოების მხარე. დაიწყო ვეტოების გამოყენება ანტიდასავლური კანონების წინააღმდეგ. ღია დაგმო რუსული კანონი. იმპიჩმენტის ღვარზე გაიარა ევროკავშირის სახელმწიფოებში საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის ლობირებაში. ახლაც ღია ცდილობს საზოგადოების კონსოლიდაციის ამ იდეის გარშემო. კრიტიკულ მომენტში შეიწყალა ნიკა გვარამიაც, რაც ერთ-ერთი წინაპირობა გახდა სტატუსზე დადებითი რეკომენდაციის მოცემის. ღიად უწოდა ბიძინევანიშვილს რუსული ყაიდის ოლიგარქი. ხელისუფლებისგან განსხვავებით იზეიმა კანდიდატის სტატუსის მოცემის რეკომენდაცია. იმიტომ რომ ჩვენ და ამაში მე ვარ დარწმუნებული, ერთად ვივლით ამ გზაზე, რომელიც ჯერ კიდევ დიდი გზა არის. ერთად ვივლით ამ გზაზე და ერთ მშვენიერ დღეს აღმოჩნდებით სამივე ევროკავშირის სრულუფლებიანი წევრები. ერთი შეხედვით შესაძლოა ისიც კი ვიფიქროთ, რომ ის რაიმე ფორმით 2024 წლის არჩევნებისთვის ემზადებაო, მით უფრო რომ მომავალ პარლამენტში ხმოსნები აირჩევენ საქართველოს მეექვსე პრეზიდენტს. სალომე ზურაბიშვილს ახლა რიტორიკის გადაწყვეტილებებით გამაგრება დარჩა. გადაწყვეტილებები კი მრავალშორის ორი კონკრეტულია: მიხეილ სააკაშვილის და ლაზარე გრიგორიადისის შეწყალება. მანამდე კი ისევ იუმორისტული შოუ. აუცილებელი როლი არის, არ შეიძლება
არ იყოს ქვეყანაში. ერთი ამრევი ხო? ერთი ამრევი. ხო, მაგრამ აქ ყველა ამრევია, ერთი დაალაგებული ჭირდება ვიღაცამდე, რომ ერთი დაალაგებელი ყოფილი. ალმატებს გისურვებთ, ხალბატონ სალომე. არევაში თუ სერიოზულ წარმატებას